ნათია თამარ, დღეს ჯერ პირველ რიგში მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ერთად წამოხვედით და აი იასამნისფერი პლანეტის სეზონის ბოლო გადაცემის ჩაწერის საშუალებას გვაწლეთ. მოკლედ, დღევანდელი დღის ემოციები და რას უსურვებთ ჩვენს გადაცემას. პირველ რიგში თქვენ გადაცემას მადლობა, რომ წამოგვიყვანეთ აქ და მართლა ძალიან კარგი გარემო დაგხვდა. და უსურვებ ამ პატარებს წარმატებულ მომავალს და მიხარია, რომ ასე რეგიონებში აი ასეთი ბაღი დაგხვდა, სილამაზე დაგხვდა, აგერ ტაძარიც ყოფილა და მოკლედ მინდა, რომ ეს ბავშვები იყვნენ წარმატებულები და მიზნები რაც აქვთ ასრულებოდეთ და კარგია, როდესაც რეგიონებში ხდება ასე საგამანათლებლო კუთხით. ასაკურველია, განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს რეგიონები და სოფლები. კი ბატონო, და მადლობა იმ ადამიანებს, ვინც ამ საქმეს ემსახურება და საქართველო არ არის მარტო თბილისი და რეგიონებიც მისახედი არის და ძალიან გამიხარდა მართლა, რომ შემოვედი და დავინახე ეს გარემო და ეს ბავშვები და წარმატებები ყველას. და წარმატებები შენც, იმიტომ რომ მე წახან უკვე ვთქვი, რომ ნათი არის ჩვენი სატელევიზიო თეატრის თეატრალური სტუდიის ხელმძღვანელი და სექტემბრიდან ალბათ ძალიან ძალიან ბევრი ახალი ამბავი გვექნება. რა თქმა უნდა, ეს საიდუმლოდ ჯერჯერობით დავტოვოთ.